Koshi Gauchina rebel totmet its Lisgogona si seveze, Benaras Rutslovanu, Mesametri Arabis Unahaf, Nozardin, Amindobit Arzardashim, Opeboda Sadats, Monktartan Dak, of Shirebit, Ganmart, Ebis Gak, Etebatres, Arisulves. Rogoshina Gansakmeta, some ministers, Shats Hadeben, Androis, Gogona Satkim, Debarobis, Dasat Genadin, and Siuri, Sam de Brohonis, Bebim Dinarabs, Sakmashi Chartulia Goris, Socialuri Momsakurabis agent. Აღნიშნული შემთხვევა დაკავშირებით მოგახსენებთ, რომ არასრულ წლოვანმა თვითნებურად დატოვა 2019 წლის 23 დეკემბერს მცირე საოჯახო ტიპის სახლი. მაშინ შეტყობინება შევიდა პოლიციაში, მას შემდეგ მიმდინარეობს ძიება, ჩვენი მხრიდანაც ყველანაირი ოპერატიული ღონისძიება განხორციელებული, მიმდინარეობს მოძიება. Უახლოს პერიოდში მოვძებნით, მოგაწვდით დამატებით სახით ინფორმაციას. Მიზეს ესევე დავა კონკრეტებ, ვერ დავასახელებ, მოვაბავშვთა გავარკვეთ ყველაფერს. Არც გასაუბრება არ შემოსვლა, ანუ ჭიშკარსაც არ შეიძლება. Ანუ გავიგეთ, რომ თქვენ გადაიხადეთ. Არ შეიძლება შემოსვლა და ვერაფერს ვერ